საღამშვიდობის საპირდაპირეთერშია საზოგადოებრივ პოლიტიკური ток-შოუ თემა მე ნანა რობაკიძე ვარ. ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმრები გახლავთ კაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტის ქართული ფილოლოგიის დეპარტამენტის ხელმძღვანელი პროფესორი ავთანდილ ნიკოლაიშვილი, საქართველოს პარლამენტის წევრი პროფესორი ომარ ნიშნიანიძე, კაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტის ისტორიისა და არქეოლოგიის დეპარტამენტის ხელმძღვანელი წარმომადგენლობითი საბჭოს სპიკერი პროფესორი სულხან კუპრაშვილი. ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის. თემა დღევანდელი ჩვენი არის საკმაოდ საინტერესო და მე მგონი აი სასიხარულოც არის ეს თემა და ალბათ ტელემაყურებელი მიხვდება თუ რატომ გამოვიყენა ეს სიტყვა. მაშინ როდესაც აფხაზეთის საზღვრის პირა სოფლებში მიმდინარეობს რუსიფიკაციის პროცესი და სწავლება პირველიდან მეორე კლასის ჩათვლით იყო გათვალისწინებული რუსულ ენაზე და დღეს უკვე პირველიდან მეოთხე კლასის ჩათვლით იგეგმება რუსული ენის სწავლება და ყველა საგნისწავლება ამ ენაზე. თურქეთის რესპუბლიკაში საგანმანათლებლო სისტემაში საკმაოდ საინტერესო ცვლილებები მიმდინარეობს და ეს ცვლილებები თავისთავად ეხება საქართველოს და ეს არის ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი. თუ რა ხდება კონკრეტულად ამის შესახებ, ბატონი ავთანდილი გვი ამბობს. მოგესალმებით ჩვენს ძვირფას ტელემაყურებელს, მოგესალმებით ქალბატონ ნანა, დიდი მადლობა მოწვევისათვის. თქვენ ერთდროულად ძალიან გულსატკენი და ძალიან სასიამოვნო გარემოება წამოწია წინა პლანზე. უაღრესად გულსატკენი არის ის ვითარება, რომელიც ქართულ ენას შეექმნა საქართველოს უძველეს რეგიონში, ჩვენს საყვარელ აფხაზეთში, სადაც ქართული ენა ფაქტობრივად იდევნება და რა პერსპექტივა დაისახება იმასთან დაკავშირებით, რომ ქართული ენამ ჩვენი ქვეყნის ამ უძველეს რეგიონში კვლავ აღდგინოს ის სტატუსი, რომელიც მას მუდმივად ჰქონდა დამკვიდრებული. ეს ხვალინდელი სახვალივად გადასაწყვეტი პრობლემაა და იმედი ვიქონიოთ, რომ აუცილებლად მოგვარდება და მოწესრიგდება ჩვენი სახელმწიფო ძალისხმევით, საერთაშორისო ძალების მხარდაჭერით. ეს უაღრესად მნიშვნელოვანი პრობლემაა. ახლა რაც შეეხება კონკრეტულად იმ საკითხს, რომლის გამოც დღეს ჩვენ შევიკრიბა და ჩვენ რამდენიმე დღეა რაც ჩამოვედით თურქეთის რესპუბლიკიდან, იქ იმყოფებოდა ჩვენი დელეგაცია, აქ წარმოდგენილი პიროვნებები შევდიოდით მის შემადგენლობაში, ბატონი ომარ ნიშნიანიძე გახდა, ბატონი სულხან კუპრაშვილი, სამწუხაროდ ვერ მოახერხა დასწრება. გიგა ქამუშაძე, ასოცირებული პროფესორი, თურქოლოგი. გიგა ქამუშაძე, რომელმაც დღეს ვერ მოახერხა ჩვენთან. და ძალიან გულდასაწყვეტი არის, რომ ამ ჩვენ საუბარს ის ვერ ესწრება. და მე მინდა ჩემი საუბარი თვითონ იქ ჩვენ ძალიან საინტერესო შეხვედრები ჰქონდა და ვიდრე აი ამასთან დაკავშირებით გავაგრძელებდეთ ჩვენი დელეგაციის წევრების საუბარს, გამოვხატო ჩვენი დელეგაციის საერთო მადლიერება იმ აქტიური მხარდაჭერის გამო, რაც გამოიჩინა ჩვენი უნივერსიტეტის რექტორატმა, პირადად რექტორმა ბატონმა გიგა ღავთაძემ, ბატონმა კახა კუპატაძემ, ჩვენი ადმინისტრაციის ხელმძღვანელმა. საერთოდ არანაირი წინააღმდეგობა არ შეხვედრია, რომ ეს დელეგაცია გამგზავრებული იყო იქ. ჩვენ არ წავსულვართ კერძო ინტერესებისა და მიზნების გათვალისწინებით, ჩვენ ვიყავით უაღრესად მნიშვნელოვან მოვლენასთან დაკავშირებით, რაც დაკავშირებული არის, როგორც თქვენ აღნიშნეთ, თურქეთში ბოლო პერიოდში განვითარებულ სასიკეთო მოვლენებთან დაკავშირებით. ჩვენს ტელემაყურებელს კარგად მოეხსენება ის ფაქტი, რომ გასხვავებით ჩვენი ისტორიული წარსულისაგან, ამ ბოლო პერიოდში, მას შემდეგ რაც საქართველოს სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობა აღდგა, თურქეთსა და საქართველოს შორის ურთიერთობა არსებითად და რადიკალურად შეიცვალა სასიკეთოდ. ბევრი ისეთი რამ ხდება ამ ორი ქვეყნის ურთიერთობაში, რაც გვიჩვენს იმედს იმისას, რომ იქ მცხოვრებ მილიონობით ქართველსა და ჩვენს ქვეყანას შორის ურთიერთობა გაბკისდება, გაძლიერდება, ეროვნული თვალთახედვა, ცნობიერება იქაურ ქართველებში კიდევ უფრო მეტად წარმოჩინდება და ეს დიდ იმედს აჩენს იმისას, რომ პერსპექტივა ჩვენს ქვეყანას თვითონ სამომავლო განვითარების თვალსაზრისით, აი ამ გარე სამყაროში მცხოვრებ ქართველებთან ურთიერთობის თვალსაზრისით უფრო მეტად გაუძლიერდება. ახლა ბოლო პერიოდში თურქეთის რესპუბლიკაში ამ თვალსაზრისით აშკარად მნიშვნელოვანი ძვრები ხდება. ამის დადასტურებას წარმოადგენს ის ამბავი, რომ მის რამდენიმე უნივერსიტეტში აი ამ ბოლო 5-6 წლის განმავლობაში გაიხსნა ქართული ენისა და ლიტერატურის სპეციალობა და მიმდინარეობს კვლავაც ეს პროცესი აქტიურად. ამის დადასტურებას წარმოადგენს ის ფაქტი, რომ პირველად ამ 6 წლის წინ ყარსის უნივერსიტეტში გაიხსნა ქართული ენისა და ლიტერატურის სპეციალობა. იქ იყო უკვე პირველი გამოშვებები. ამის შემდეგ
არდაგანის, არტანის, ასეთი ორი სახელითაც იხსენიებენ ხოლმე მას, უნივერსიტეტში გაიხსნა ქართული სპეციალობა და დუჟეს უნივერსიტეტში, რომელიც სტამბოლთან ახლოს მდებარეობს, აი აქაც არის უკვე სამი კურსი, გახლავთ ბაკალავრიატში ქართული ენისა და ლიტერატურის სპეციალობისა და რამდენიმე უნივერსიტეტში, მათ შორის სადაც ჩვენ ვიყავით აგერ ჩემი მეგობრები საუბრებენ უფრო დაწვრილებით ამის შესახებ, აი მხედველობაში მაქვს მე რიზესა და ართვინის უნივერსიტეტები უკვე რეალურად არის მომზადებული საფუძველი საიმისოდ, ნებართვაც აქვს მიღებული ოფიციალურად მათ თურქეთის განათლების სამინისტროსაგან და მომავალი სასწავლო წლიდან უკვე ამოქმედება ქართული ენისა და ლიტერატურის სპეციალობა. ძალიან საოცარი ამბავი არის ეს, ესე იგი ინტერესი, თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ინტერესი თურქული მხარისგან ძალიან დიდი არის და არა მარტო ეთნიკური ქართველები, არამედ უფრო მეტად იქ ეთნიკური თურქები არიან დაინტერესებული ამ სპეციალობაზე რომ ისწავლონ, ეს მეტად მნიშვნელოვანი და იმედის მომცემი მოვლენა გახლავთ. შენ ქონდა შესაძლებლობა დუშჯეს უნივერსიტეტში შეხვედროდით აი ამ სტუდენტებს, რომლებიც ქართული ენისა და ლიტერატურის სპეციალობაზე სწავლობენ და ჩვენს ტელემაყურებელს რომ უფრო ნათელი წარმოდგენა შეექმნეს ინტერესის იმ მასშტაბებზე, რასაც თურქეთის მოსახლეობა, კონკრეტულად ის პიროვნებები, რომლებიც ეთნიკურად ქართველები არ არიან, იჩენენ ამ სპეციალობისადმი, მე დავასახელებ რაოდენობას და ესეც საკმარისი იქნება. აი მაგალითად, პირველ კურსზე დუშჯეს უნივერსიტეტში 23 სტუდენტი სწავლობს ქართული ენისა და ლიტერატურის სპეციალობას. თქვენი აზრით ბატონო თადო, რამ განაპირობა ესეთ? მეორეზე 26 და მესამეზე 12. თანაც ბიჭები არიან. ჩვენ ბიჭები აქაც ბიჭებს და იქ რა თქმა უნდა. აქ პრობლემა არის, დიახ, ვაჟები. ეს განაპირობა ამ ურთიერთობამ, რომელიც როგორც თქვი, ჩვენს ქვეყნებს შორის არის დამკვიდრებული. ეს არა მარტო კულტურულ სფეროს მოიცავს, არამედ არის ეკონომიკური ურთიერთობების, სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობების გაღმების თვალსაზრისით. საელჩოში, საკონსულოებში, რა ვიცი, ათასი სფერო არის, სადაც შეიძლება მათ იმუშაონ და რა თქმა უნდა, და განსაკუთრებით აღსანიშნავი არის ის ამბავი, რომ გასვლები საქართველოსაგან, სადაც თურქოლოგია ძალიან განვითარებულ მეცნიერულ მიმართულებას წარმოადგენს, თურქეთში ქართველოლოგიას ესესა ახლა ეყრება საფუძველი და იქ ფაქტობრივად თითო ოროლა არის, ესე იგი ისეთი მეცნიერი, რომელიც ქართულ ენას ფლობს. არადა თურქეთის ისტორიის, მისი კულტურის, მისი წარსულის შესწავლა ქართული წყაროების გაუთვალისწინებლად ფაქტობრივად შეუძლებელია. ჩვენ ყმაყოფილებით აღნიშნავდით ყველგან იფაქს და დღესაც მინდა გავიმეორო, რომ ის თითო ოროლა თურქი, რომელიც ქართულ ენას ფლობს მეთქი არის მხოლოდ ქართველოლოგიურ მიმართულებას რომ ემსახურება და აი ორი პიროვნება აქედან ჩვენი უნივერსიტეტის კურთამთავრებული არის. ერთი ჰარუმ ჩიმქე, რომელიც დღეს რიზეს უნივერსიტეტში მოღვაწეობს და ჩემი მეგობრები საუბრებენ ამის შესახებ, მან როგორი ყურადღება გამოიჩინა იმისათვის, რომ ეს საქმე თქვათ რეალურად მოგვარდეს. ის არის პირველი თურქი, რომელმაც ქართულ ენაზე დაიცვა ქართულ ენაში სადოქტორო დისერტაცია. ჩვენს უნივერსიტეტში მოხდეს მანაფერი. და მეორე არის მუზაფერ ქირი, რომელმაც ასევე ქართულ ენაზე, ქართულ ლიტერატურაში პირველმა დაიცვა დისერტაცია. ჩვენთან ასევე მოხდა ჩვენს უნივერსიტეტში ეს ამბავი. და ეს პროცესი დაწყებულია, ვითარდება, ძლიერდება. ახლა დუშჯეში რომ ჩავედით ჩვენ, დავინახეთ არა მარტო სტუდენტებისა და იქ მოღვაწე ქართველი პროფესორებისაგან, აი ქალბატონი ნანა კაჭარავა არის იქ, მაკასალია, სხვაც არიან კიდე იქ თანამშრომლები ამ საქმეს რომ ემსახურებიან. რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის იქ, ჩვენ დავინახეთ უაღრესად მხარდაჭერი ის დამოკიდებულება, რომელიც იქაურ რექტორს ჰქონდა. ჩვენი ესე იგი ამ ენის მიმართ ასეთი დამოკიდებულების თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანი არის ის ამბავი, რომ ამ უნივერსიტეტში, სადაც 25000 სტუდენტი სწავლობს და წარმოუდგენლად დიდი ბიუჯეტი აქვს, აი 70 მილიონ დოლარს მოიცავს წლიური ბიუჯეტი აი ესა ამ უნივერსიტეტში და დიდი საუნივერსიტეტო ქალაქი არის და ამ უნივერსიტეტის რექტორი არის ახალგაზრდა ქალბატონი, ქართველი ქალბატონი, დედით, მამით აჭარიდან წასული მუჰაჯირების თავმომავალი გახლავთ, მშვენივრად საუბრობს ქართულად, მისი მეუღლეც ქართველი არის და აქვე ვიტყვი იმასაც, რომ აი მისი მამამთილის ძმა ისის პროფესორია და ამ უნივერსიტეტში მუშაობს და ამ სიამაყით აცხადებდა იმას და გაგვაცნო კიდეც მისი შვილიშვილი, რომელიც ქართული ენისა და ლიტერატურის სპეციალობის პირველ კურსზე სწავლობს და ისიც გვითხრა, რომ მეორე შვილიშვილი წელს დამთავრებს სკოლას და ისიც ამ სპეციალობაზე უნდა შემოიყვანოს. ასე მგონიაო, აი ამ ქალბატონმა თქვა, ამ რექტორმა ისეთი დიდი სიფოთი და ყურადღებით მიგვიღო მან ჩვენ და
თქვენი ჩამოსვლითო ჩემსო უახლოეს ნათესავებს ხდებიო და როგორ გამოეხატათ ეს სიხარული და აი პატივისება, კმაყოფილება ჩვენი ყოფნის გამო მან არ იცოდა. ამას მით უფრო უსვამდნენ ხას, რომ დუჟე სტამბოლთან დაახლოებით 200 კილომეტრით დაშორებული პატარა ქალაქი არის, საუნივერსიტეტო ქალაქი და იქ ახლა როგორც ჩანს, მაინც და მაინც დიდ ყურადღებას ვერ ვიჩენთ ჩვენი უნივერსიტეტები ქართული მხარე ვერ იჩენს და ჩვენ როგორც გაირკვა ფაქტობრივად ვიყავით პირველი, არა ბატონო სულხარა და ბატონო ომარ, ვინც ჩავიდა ასეთი ყურადღება გამოიჩინა და ისიც თქვეს მათ და სხვებიც ამას ხშირად იმეორებდნენ, აი სკოლაში აი უპატრონოდ მიტოვებული ბავშვი რო იქნება და ნათესავი მივა ვიღაც ფარველი და ისე რომ მივედით ასეთი გზნობა დაგვეუფლა ჩვენო და აი ეს უნდა გაღრმავდეს ასეთი ურთიერთობა დამოკიდებულება მომავალში. ხო, მე ვარ გამომივიდეს მარტო საუბარი მინდა რომ ჩემი მეგობრები ჩაერთვენ ამ დიალოგში. დამოკიდებულება, რაღაც თბილი დამოკიდებულება მე გამახსენდა. საიდ მულიანი, რომელიც არაერთხელ ყოფილა აქ ჩვენი სტუდიის სტუმარი, ირანის მკვიდრი და ფერეიდნელი ქართველი, დიახ, რომელსაც ილია ჭავჭავაძესაც ეძახიან. და აი რამდენად მნიშვნელოვანია იქაური ქართველებისთვის ქართული ენა და თქვენ ახლა საუბრობთ იმ სიახლეზე, რომელიც ასევე ყურადსაღებია და დასაფასებელი ჩვენი მხრიდან. ბატონო ავთანდილ, პირველ რიგში ფათაშორის დავამატებ მე იმასაც, რომ აი თურქეთის რესპუბლიკის მიერ ამ ორი წლისინად მიღებული კანონის შესაბამისად იქ ეროვნულ უმცირესობებს, ეთნიკურ უმცირესობებს მიეცათ შესაძლებლობა სკოლაშიც ისწავლონ მათი მშობლიური ენა, თუ სურვილი გაუჩნდება და 10 ბავშვი მაინც მოგროვდება მსურველი. ესე იგი მეხუთე კლასიდან მერვე კლასი ჩათვლით და ასეთი სურვილი გაუჩნდა ბუნებრივია იქაურ ქართველობას და ორი წელია აი ესეთი ქართული ჯგუფები გაიხსნა საკარიაში, ესეთ სტამბოლის მახლობელი რეგიონი გახლავთ და შავშეთში არის ჩითის ხევი ერთი ასეთი სოფელი, სადაც ქართული ენა და ლიტერატურა მოქმედებულია. ჩვენ აი ბატონი სულხანი, მე კიდევ რამდენიმე პიროვნება ამ ზაფხულში ასევე უნივერსიტეტის დაფინანსებით და აქაც მინდა რომ მადლობა გამოვხატო რექტორატის მიმართ, 10 დღის განმავლობაში ვიმყოფებოდით შავიზღვისპირეთში, თურქეთის შავიზღვისპირეთში სინოპის ჩათვლით, უამრავ ქართველ შეხვდით, იქ ძალიან საინტერესო მასალები ჩამოვიტანეთ და იქაც შეხვედრების დროს ბევრი გამოთქვამდა სურვილს იმასთან დაკავშირებით, რომ აი მათი შვილები, შვილიშვილები ისწავლიან, ისარგებლებენ ამ კანონით და გაიხსნება ქართული ჯგუფები. ასე რომ დიდი პერსპექტივა ჩნდება ამაში. ამით უმეტეს, როდესაც 10 ბავშვის შეგროვებაზეა საუბარი, აქ უკვე სახელმწიფო ნება არის საკმაოდ კარგად გამოკვეთილი. გასაგორველია. დიახ. დიდი მადლობა ბატონო ავთანდილ, ბატონ სულხან, უნდა შეგეკითხოთ, ეს არის ისტორიული ფაქტი თქვენ ისტორიკოსებს ბრძანდებით. და ძალიან ფრთხილად შეეხო, როგორც ჩვევია ხო მე ბატონი ავთანდილი წარსულს და ძალიან მსუბუქად, მოდით ასე ვთქვათ, და გადავიდა შე და იმ ისტორიულ ფაქტს, რაც დღეს და დღევანდელ სინამდვილეში ხდება. მოდი ცოტა უკან დავიხიოთ, ის ურთიერთობა მაინტერესებს ტელემაყურებლებს, კიდევ ერთხელ შევახსენოთ საქართველოსა და თურქეთის ურთიერთობა, რომელიც აი დღეს უკვე სულ სხვა დონეზეა. რა თქმა უნდა, მოგესალმებით. მოგესალმებით ჩვენს ტელემაყურებლებს. რა თქმა უნდა, შეუერთები ბატონი ავთანდილის პათოს ამ საკითხთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ეს იყო ძალიან ღირებული ვიზიტი, შეიძლება ექსპედიციად დავარქვათ მას, რომელიც ჩვენმა უნივერსიტეტმა დააფინანსა და ჩვენ ვიზიტს რა თქმა უნდა შედეგი ჰქონდა და უფრო დიდი შედეგი მომავალში ექნება. რაც შეეხება ქართულ-თურქულ ურთიერთობებს, ქართულ-თურქული ურთიერთობები ზუსტად გეტყვით იწყება 1064 წლიდან, როდესაც თურქები პირველად გამოჩნდნენ საქართველოს ტერიტორიაზე. ეს არის თლათ მეზობლური, მეგობრული გამოჩენა და ყველა ვიცით ახლა ტელემაყურებელმაც კარგად იცით, როგორი ვიცით, როგორი დაძაბული იყო ქართულ-თურქული ურთიერთობები თავის დროზე, მაგრამ თანამედროვე ეპოქამ რაღაცნაირად თითქოს მოაწესრიგა ეს, მოაწესრიგა, იმიტომ რომ როდესაც ამ რეგიონის ორი ქვეყანა ერთად ესტრაფის ევროპული სტრუქტურებისაკენ, თურქეთი უფრო წინ არის ჩვენთან შედარებით, რადგან ის ნატოს წევრი არის, უკვე საუბარი რაღაც დაპირისპირებაზე ყოვლად გამორიცხულია ჩემი აზრით. რაც შეეხება იმ პროვინციას, ბატონი ომარი რა თქმა უნდა ისაუბრებს დუჟეს პროვინციის შესახებ, იმიტომ რომ ის არის ძველი ანტიკური სამყარო და მისი სპეციალისტი ბატონი ომარი არის, მე ვიტყვი თქვა იგივე რიზესა და ართვინის შესახებ. თვითონ ართვინი ეს არის პატარა ქალაქი არის საკმაოდ, მაგრამ
25000 კაცი ცხოვრობს ართვინში, მთაზე შეფენილი ქალაქი არის და ჩვენს გაკვირვებას საზღვარი არ ქონდა, როდესაც ნახეთ, რომ ფაქტიურად ეს არის კლდეზე აშენებული ქალაქი და ძალიან დიდი თანხა და ძალისხმევა დაჭირდებოდა ამ ბოლო წლების განმავლობაში ამ ქალაქის ასე მოვლას და გალამაზებას და ამ ქალაქის თითქმის ნახევარი უკავია საუნივერსიტეტო კამპუსს. იმიტომ რომ ეს არის ძალიან დიდი უნივერსიტეტი, სადაც სწავლობს თითქმის 10000 სტუდენტი და წარმოიდგინეთ 35000 კაციან ქალაქში 10000 სტუდენტი არის, 10000 სტუდენტი არის, მრავალი კორპუსი არის, თვითონ ართვინი როგორც დასახლებული პუნქტი ბრინჯაოს ხანაში წარმოიქმნა, თუმცა არა ქალაქის სახით, რა თქმა უნდა, დაახლოებით მე-8-მე საუკუნეებში აქ საქალაქო ტიპის დასახლება ყალიბდება და ართვინი კლარჯეთის ნაწილი არის და შემდეგ შედიოდა ქართველთა საკურაპალატოში. სხვათა შორის ჩვენ ვიყავით ართვინის ციხეზე, რომელიც საკმაოდ დაცული ტერიტორია არის, სამხედრო ნაწილის ტერიტორიაზე მდებარეობს და ისინი მასთან ახლოს მისვლა ცოტა ძნელი არის, მაგრამ იქაური უნივერსიტეტის მესვეურების მეშვეობით, რომლებიც არ მოგწილებიან, ჩვენ რაც ართვინში ვიყავით ამ ხნის განმავლობაში, ისინი მოელაპარაკენ სამხედრო ნაწილის ხელმძღვანელობას და მიგვიყვანეს ციხემდე. გადაუგეთ რა თქმა უნდა სურათები, ეს ციხე ძალიან კარგად არის შემორჩენილი და ძალიან გაგვიხარდა ისიც, რომ ისიც იყო აღნიშნული, რომ ეს არის ბაგრატიონების მიერ მიათასაუკუნე ქართული წარწერით იყო გაკეთებული, რომ ბაგრატიონების მიერ აგებული ციხე არის. ხოლო რაც შეეხება თვითონ ართვინის რეგიონი, 1579 წლის შემდეგ შევიდა გურჯისტანის ვილაიეთის შემადგენლობაში. მას მაყურებელი უფრო ახალციხის საფაშოს სახელით იცნობს. 1878 წლიდან ართვინი დაიკავა რუსეთის იმპერიამ ბოლო რუსეთ-თურქეთის ომის შემდეგ და ართვინისა და არტაანის რეგიონი ზოგადად, ანუ არდაჰანის რეგიონი, სადაც არის აგრეთვე ქართული სპეციალობა იქაურ უნივერსიტეტში. ძალიან საინტერესო ფაქტი ის არის, რომ შედიოდა ქუთაისის გუბერნიის შემადგენლობაში 1878 წლიდან და ძალიან ბევრი მასალები იმ პერიოდის ართვინის შესახებ 1921 წლამდე ჩვენ შეიძლება ვნახოთ ჩვენი ქალაქის ქუთაისის სახელმწიფო არქივში. არსებობდა ასეთი შედიოდა უშუალოდ ჯერ ქუთაისის გუბერნიის შემადგენლობაში, ბათუმის ოლქთან ერთად, შემდეგ იყო ართვინის ოლქი ცალკე და მასალები რუსული პერიოდის ართვინის შესახებ ძალიან ბევრი არის, როგორც გითხარით, ქუთაისის სახელმწიფო არქივში. 1921 წელს ცნობილი გარიგების შემდეგ, რომელიც შედგა საბჭოთა სახელმწიფოსა და ქემალისტურ თურქეთს შორის, ართვინი გადავიდა კვლავ თურქეთის რესპუბლიკის შემადგენლობაში. რა შეეხება რიზეს, რიზე არის ძალიან ლამაზი ქალაქი. რიზეს სილამაზეს განსაზღვრავს მისი მდებარეობა, ის არის ზღვიდან ტერასებზე შეფენილი. ახლა დაშენებული, რა თქმა უნდა, რიზე, ანუ ძველი ბერძნული რიზეუმი, უძველესი ქალაქი არის. ის დაკავშირებული არის ძველი წელთაღრიცხვის მე-6 საუკუნესთან დაახლოებით ბერძნულ კოლონიზაციასთან, მაგრამ რიზეს ახალი სიცოცხლე ჩაებერა სულ რაღაც 20 წლის წინ და აშენდა ეს ქალაქი და ბოლო წლებში მის სილამაზეს და სიძლიერეს განსაზღვრავს ისიც, რომ თურქეთის ახლანდელი პრეზიდენტის, ყოფილი პრემიერ-მინისტრის რეჯეპ ტაიპ ერდოგანის სამშობლო არის და ამიტომ ძალიან დიდი სახსრები არის ამ ქალაქისაკენ მიმართული. როდესაც ვაკოს ხალხაცრავად შეგაწყვეტინებთ, როდესაც საუბრობთ აი ამ სილამაზეს, ამ შვენიერებაზე, ბოლო პერიოდში განვითარებაზე, ძალიან დიდი სურვილი მიჩნდება, რომ კადრები მიმდინარეობდეს ახლა და ტელემაყურებელი ამ ყველაფერს ხედავდეს. და გული მწყდება იმ ყველაფერი, რა თქმა უნდა, ნახეთ და ძალიან კარგად გადავიღეთ კიდევაც, მაგრამ სამწუხაროდ ჩვენ ვერ მოვასწარით მოტანა და ძალიან საოცარია თვითონ რიზეს უნივერსიტეტი. ამ ზამთრში, როგორც ბატონ მავთანდილმა აღნიშნა, ჩვენ გავხდით ექსპედიციაში, ერთი ღამე რიზეშიც გავათიეთ უნივერსიტეტის სასტუმროში. იქაც დაგვეხმარა ჩვენი მეგობარი ხარუნ ჩიმქე, რომელიც რიზეს უნივერსიტეტში ქართული ენა ლიტერატურის მიმართულების ხელმძღვანელი და იქ მოღვაწეობს ჩვენი უნივერსიტეტის პროფესორი ქალბატონი რუსუდან საღინაძე, რომელიც იქ ასწავლის ქართულ ენასა და ლიტერატურას. და ერთი ფაქტი,
აი ამ აგვისტოს შემდეგ სულ რამოდენიმე თვეა გასული, ხო? ორი ახალი მრავალსართულიანი გააშენებული კორპუსი იყო, ჩაწერილი და ახლა 4 სართულიანი აშენებული. 4 სართულიანი ორი ახალი კორპუსი არის და კიდევ უფრო მეტი უნდა აშენდესო, ამაზე არის საუბარი. და რაც მთავარია, ის არის როგორც ბატონმა ავთანდილმა აღნიშნა, რომ ქართული ენა ისწავლება. ახლა ელემენტარულად რომ შევხედოთ, ქართული ენა, ლიტერატურა, სპეციალობა, ეს ძალიან კარგი არის და ამას არა მარტო ჩვენმა უნივერსიტეტმა და ქართულმა სხვა უნივერსიტეტებმა კი არ უნდა მიაქციოს მარტო ყურადღება, სახელმწიფომ უნდა მიაქციოს პირველ რიგში და აი ბატონი ომარი თავისთავად სახელმწიფოს წარმომადგენელია, მაგრამ ბატონი ომარი ამ შემთხვევაში ძირითადად უფრო როგორც ისტორიკოსი და უნივერსიტეტის თანამშრომელი გახდა. ისე ჩვენ ძალიან დიდი შეზინა, ავტორიტეტი ის, რომ როგორც საქართველოს პარლამენტის წევრი ასე იმყოფებოდა ბატონი ომარი და მის საუბრებსა და მის გამოსვლებს განსაკუთრებული ძალა ჰქონდა. ერთ რამეს დავამატებ და მინდა ბატონ მომარმა ისაუბროს იმ ძალიან დიდ შტაბეჭდილებებზე, რაც ჩვენ დუჯეს რეგიონში დაგვჭა და ბატონ მომარი კარგად აღნიშნავს ამას. ჩვენ როდესაც ართვინი იყო ბოლო ვიზიტი ჩვენი, ათვინის უნივერსიტეტისში დამთავრდა ჩვენი ეს ოფიციალური ვიზიტი თურქეთის რესპუბლიკაში, ჩვენ გადავეცით სასწავლო და სამეცნიერო ლიტერატურა. ეს ლიტერატურა მთლიანად შეიძინა ჩვენმა უნივერსიტეტმა, კიდევ ერთხელ მადლობა უნივერსიტეტს ამისათვის და საჩუქრად გადაეცა სამივე უნივერსიტეტს. და სხვათა შორის დაწყებული დუჯეთიდან გაგრძელებული რიზეთი და დამთავრებული ართვინით, რიზეში უფრო აქვთ ლიტერატურა შედარებით იმ უნივერსიტეტებისგან განსხვავებით, ეს იყო მათთვის ძალიან მოულოდნელი. ეს საუკეთესო გამოცემები ქართული მწერლობისა, ქართული ლიტერატურისა, რომლის ორი ტომის ავტორი თვითონ ბატონი ავთანდილი გახლავთ, გადავეცით საქართველოს ისტორია და ჩვენი უნივერსიტეტის, ჩვენი დეპარტამენტების, ქართული ფილოლოგიისა და ისტორია-არქეოლოგიის დეპარტამენტის თანამშრომლებმაც ძალიან ბევრი წიგნი გაიღეს ამ უნივერსიტეტს საჩუქრად. ერთი ძალიან დიდი ნაწილი წიგნებისა თვითონ ბატონიმა ომარმა მოსტაცა, ასე ვთქვათ, თავის პირად ბიბლიოთეკას და ჩაიტანა იქ და ერთი ძალიან ლამაზი მომენტი მინდა გავიხსენო. ართვინში რექტორმა საღამოს, რა თქმა უნდა, ოფიციალურ შეხვედრაზე მიგვიწვია, ოფიციალურ ვახშამზე და იქვე სანამ დაახლოებით 1 საათში შედგა ეს ვახშამი, სანამ ეს ვახშამი შედგებოდა, იქვე მოაწყობინა ამ პიროვნებამ გამოფენა ქართული ლიტერატურის კუთხისა, თვითონ გადააუღია თავის ტელეფონზე და დიდი სიამაყით ჩვენს გვაჩვენებდა და დამცრე საზოგადოებას, რომ ქუთაისის სახელმწიფო უნივერსიტეტმა, წერეთლის უნივერსიტეტმა აი ეს გააკეთა. აქედან გამომდინარე ინტერნეტშიც განათავსეს და ჩვენმა რექტორმა, ბატონმა გიგამ გამოთქვა მოსაზრება იმასთან დაკავშირებით, რომ ძალიან მალე მოხდება, რიზესთან გაფორმებულია ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი დუჯესა და ართვინის უნივერსიტეტებთან. ეს დროის საკითხია, ტექნიკური საკითხია, როგორც კი მოგვარდება და რა თქმა უნდა თქვენი ტელევიზია, ჩვენი ქალაქის ტელევიზია ამას რა თქმა უნდა გააშუქებს, რომ ამ უნივერსიტეტთან გაფორმდება ხელშეკრულება ურთიერთთანამშრომლობისა, რომელიც ითვალისწინებს ლექტორებისა და სტუდენტების გაცვლას. ეს ძალიან საინტერესო, მოდი ამ თემას ისევ დავუბრუნდებით. რა თქმა უნდა, და თქვენ ასევე აღნიშნეთ სასწავლო ლიტერატურა, რომელიც თქვენ ვინც ახლა ხართ წარმოდგენილი სტუდიაში, თქვენი ძალებით ჩაიტანეთ, მაგრამ დამერწმუნებით ალბათ ბატონ ავთანდილ და ბატონებო, რომ ეს არ არის საკმარისი და არ იქნება არანაირად საკმარისი. საინტერესო ამ კუთხით თუ უნდა გადაიდგას რაიმე ნაბიჯები და ვინ გაუწევს ამ ყველაფერს ორგანიზებას, მაგრამ მან მაქვს შეკითხვა ბატონ ომართან. ბატონ ომარ, თქვენ პარლამენტის სახით საკმაოდ მაღალი ტრიბუნა გაქვთ იმისათვის, რომ გააჟღეროთ ინფორმაცია, რა არის ყველაზე მეტად საჭირო სახელმწიფომ, რა ნება უნდა გამოხატოთ იმისათვის, რომ ურთიერთობები, რომელიც ფაქტია, რომ უკვე საკმაოდ ღრმად შედის, საინტერესოდ შედის და რაც მთავარია სასიკეთოდ ვითარდება, ამისათვის რა ნაბიჯები უნდა გადაიდგას. და ზოგადად, რამდენად მნიშვნელოვანია მსგავსი ურთიერთობა თურქეთის რესპუბლიკასა და საქართველოს შორის ჩვენი ქვეყნისთვის? დიდი მადლობა, მივესალმები მაყურებელს. რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია. რა თქმა უნდა, თურქეთი ჩვენთვის სტრატეგიული პარტნიორია.
ის ნატოს წევრი ქვეყანაა და გარდა ამისა ის სწრაფის ევროკავშირისაკენ, საერთოდ ჩვენ მივისწრაფით, რა თქმა უნდა. ამიტომაც ძალიან მნიშვნელოვანია ამ ქვეყნის გამოცდილება ნებისმიერ სფეროში, განსაკუთრებით განათლების სფეროში. Da ist gerade das Gunnar Nabijevi, Romle Bizai, Achlav, Batom, Autan, Dilmadon, Sulhanma, Agnish Nadis, Cheni Kwekni Satis, Cheni Kulturi Satis, Cheni Adamian Satis, Tunda Cheni Epikuri Kartolebi Satis, Da Aramarto, Amatwis, Da Chentwis, Pila, Da Cheni Kwekni Satis, Zalin Mishalovani. Wenn wir heute rum, es Achla Jerry Chenze Satis, das kommt, da ich kann auch nicht, Trump Sassau, Literatur, Romle Chen Chavitan, das kommt, das sagt man, ist sie very clever. Da haben sie uns Kowashi, Ukwek, უნდა ჩაერიოს შესაბამისი სტრუქტურები, მათ შორის თუნდაც ჩვენი განათლების სამინისტრო, დიასპორის სამინისტრო, კომიტეტების შესაბამისი და ასე შემდეგ, რომლებიც თავიანთ ნებას გამოხატავენ და მხარდაჭერას, რა თქმა უნდა, აი ამ პროცესისადმი და რომელიც კიდევ ერთხელ აღნიშნავთ, ბატონ სულხან ბატონ ნავთანელი მართლა ძალიან მნიშვნელოვანია ორივე მხარისათვის. ნებისმიერი გადადგმული ნაბიჯი, რომელიც შეეწევა ქართულ თურქული ურთიერთობების გაღრმავებას კულტურულ, ეკონომიკურ, სოციალურ ნებისმიერ სფეროში არის ძალიან მნიშვნელოვანი და ეს ვიზიტი ჩვენი რა თქმა უნდა იყო. მადლობა რა თქმა უნდა უნივერსიტეტის ხელმძღვანელობას, მადლობა სხვათაშორის ჩვენ საელჩოს თურქეთში, რომლებმაც ასევე გამოხატა მხარდაჭერა და ამიტომაც ჩვენი მიღებების თავისებურად რა თქმა უნდა მაღალ დონეზე იყო, ამის დამსახურებაც იყო. განსაკუთრებით მე მინდა მოვეფერო დუშეს უნივერსიტეტს, იმიტომ კი არა რომ რიზა დაარტვინი, მაგრამ რიზა დაარტვინი უფრო განებივრებული არის, უფრო ახლოს არიან ჩვენთან და ამიტომაც მათ იმდენად არ უჭირთ. ახლა დუშეს უნივერსიტეტი მართლა ცოტა იმდენად რომ მივდიოდით გზაში ხუმრობდით, არ დაილია ეს გზა ხო თითქმის 1300 კილომეტრი აქედან და შამილისკი გავიხსენე ჩვენ დაღამებით და გზაში წარ მივდიოდით მთელი დღე და გამიმზარდა დიდი ქვეყანა რა თქმა უნდა ეს და ამიტომაც ის გარკვეულად ცოტა მოშორებით არის. და ჩვენი შასვლა ხო ძალიან მნიშვნელოვანი, მე ვიტყოდი. ჯერისადაც ორიოდის სიტყვით კულტურაზეც მინდა აღნიშნოთ თვითონ იმ ქალაქზე. დუშეს არის და ახლობით ქუთაის ხელა ქალაქი არის. ცოტა შეიძლება უფრო პატარაც კი. ახლა შეიძლება ისე გარეგნულად ქუთაისთანაც ილამ, მე ქუთაისი მსოფლიოში პირველი ქალაქი მგონია თავის სილამაზით. მაგრამ მას აქვს საკმაოდ საინტერესო ისტორიული წარსული და ამ კუთხით ჩვენ რომ მას ეძლობა ძალიან გამოიჩინეს თავი რომ ეჩვენებინათ ესეც და ჩვენ ვიყავით შესანიშნავ მუზეუმში, აი გაკვირთ აღნიშნავ ბატონ ალთან დილმადან სულხანმა, შესანიშნავი მუზეუმი ქალაქის, რომელშიდაც მთელი ისტორია წარმოდგენილი. ეს ისტორია არ არის ცოტა, ეს მისი ამ ქალაქის ისტორია იწება ძველი წელთაღრიცხვის ადრიატიკური ხანიდან და შემდეგ უკვე რომაულ ეპოქაში და მეორე ბიზანტიურ ეპოქაში ეს ქალაქი მნიშვნელოვან რეგიონი მთლიანად ძალიან მნიშვნელოვან როლს ასრულებდა აი ამ ქვეყნების ცხოვრებაში და უკვე მე-14 საუკუნიდან შემდეგ თურქეთის ისტორიაში. გარდა ამისა მე მინდა აღნიშნო იქ სპეციალურად მიგვიყვანეს ჩვენ ანტიკურ ამფითეატრში, რომელიც რომაულ ეპოქაშია აგებული, რომელიც აი შესანიშნავ ადგილზეა ფერდობზე გაკეთებული, როგორც ეს ხდებოდა ანტიკურ სამყაროში. ძველი ნანგრევები იქ ცოტა დაზიანებები არის, რა თქმა უნდა, მეტად კეთრო მოსახლეობა იყო შეჭრილი გარკვეულ აი ამ სივრცეში, მაგრამ მიუხედავად ყველაფერი გამონთავისუფლებელია. დღეს იქ არქეოლოგიური გათხრები მიდის, სახელმწიფო ძალიან დიდ ფინანსებას იღებს, რომ ეს მას ყოლავ დაუბრუნდეს თავისი პირვანდელი სახე. ჩვენ იქ მიგვიყვანეს, განახეს, ჩვენ გადაღებული გვაქვს სურათები, ვიდეოც გადავიღეთ. ალბათ ერთი ბატონო ავთანდილი, ბატონო სულხან, შენ რომ გთხოვოთ შეიძლება ტელევიზიას და სპეციალური გადაცემაც კი მოვაწყოთ ამისი. ჩვენ ვგეგმავთ გარდა ამისა რომ ბატონო ავთანდილი თქვენი თამადობით ერთი კარგი ლამაზი წიგნი დაიწეროს აი ამ იწერება უკვე დაწყებულია ეს პროცესი, სამსტრეში ჩართული ვართ რა თქმა უნდა ამაში. ერთობლივი გამოცემა იქნება. ერთობლივი გამოცემა იქნება, ძალიან კარგი იქნება და საინტერესო. მოკლედ, ძალიან დატვირთული შთაბეჭდილებებით ჩამოვედით ქართლიდან და თურქეთიდან. მისასალმებელია ეს და ჩვენ რა თქმა უნდა ამაზე არ გავჩერდებით, ბატონ ავთანდილი, ბატონ სულხან, ჩვენ გეგმავთ რომ კვლავ კიდევ რომ გამოზაფხულდება ეს. ერთი რა მინდა თქვა ახლა ეს არ გამომჩეს, ძალიან მნიშვნელოვანი არის. ესე იგი დუჟეს უნივერსიტეტმა უკვე ოფიციალურად შემოგთავაზა ის რომ მომავალი წელი, როგორც ჩვენს ტელემაყურებელს მოეხსენება,
გამოცხადებული არის როგორც ჩოთარუსაველი წელიწადი და აი ამ იუბილესთან დაკავშირებით 850 წელი სრულდება ჩოთარუსაველის დაბადებიდან ამ იუბილესთან დაკავშირებით იქ ოქტომბერში მომავალი წლის ოქტომბერში იგეგმება საერთაშორისო სამეცნიერო კონფერენცია და უკვე გვეპატიჟებიან რომ მივიღოთ ამ კონფერენციის მუშაობაში მონაწილეობა ეს ძალიან მნიშვნელოვანი ამბავია იმის გამო რომ ესე იგი როგორც თქვით თვითონ აი იქაური ქართველების თქვათ ქართველი პროფესორის დამსახურება კი არ არის ეს რექტორატი და საერთოდ მთელი უნივერსიტეტის ხელმძღვანელობა არის აქტიურად დაინტერესებული ამავით იქვე მივიღეთ შეთავაზება იმასთან დაკავშირებით რომ გარკვეული პერიოდის განმავლობაში ალბათ ეს უფრო ხანმოკლე დროის განმავლობაში იქნება აქედან ჩვენ ჩავიდეთ ჩვენი სპეციალისტები ლექციები წავიკითხოთ ვიყოთ აი სასწავლო პროცესში აქტიურად ჩართული აი ეს ხელშეკრულება რომელიც გაფორმდება ითვალისწინებს ურთიერთგაცვლებს არამარტო სტუდენტებისას არამედ პროფესორ მასალებლებისას მევლანას პროგრამა არის ამ თვალსაზრისით ძალიან საინტერესო და ამ ხრივ უნივერსიტეტი ჩვენი უნივერსიტეტის ხელმძღვანელობა თვითონ იქ უნივერსიტეტის რექტორატი აქტიურად არის დაინტერესებული რომ ეს პროცესი მარტო საუბრის დონეზე არ დასჯეს ისე არტვინის უნივერსიტეტის რექტორმა გახსოვთ ბატონო ომარ ცოტა ისე იუმორით გამორჩეული პიროვნება არის დაგვითხრა ერთრევაში გავართო ჩვენო თურქები და ქართველები ერთმანეთს რაში კარგად ვიწყებთ და მე რეალურად ისე როგორც საჭიროა და ახლა ეს ტრადიცია უნდა დავარღვიოთ ბატონო თანელ კიდევ ერთს აღვნიშნავ აი და ერთი მინდა და აი ბატონო გახაოცლებათ და აღვნიშნავთ და მინდა რეპლიკა ვთქვა ბატონო თანელის მისამართით თუ მე მგონი ახლა არ ეხება აი არ დამთავრებას იმიტომ თქვენ რასაც იწყებთ ყოველთვის ამთავრებთ და ასევე ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ წიგნი რომლის მემატიანეც თქვენ ახართ ძალიან საინტერესო იქნება. რეკლამაზე გვიწევს გასვლა, რამდენიმე წუთში კოპირდაპირ ეთერში დავრჩებით. ჩვენ კოპირდაპირ ეთერში ვართ, დავიდრე რეკლამაზე გავიდოდეთ, ბატონ ომარს შევაწყვეტინე, რეპლიკას ამბობდა თუ საუბრობდა ეხა გვეტყვის. კი ბატონო, კი, უბრალოდ მინდა აღვნიშნო რომ აი წარმოიდგინეთ ჩვენი ხილაპარიგეთ შესაძლოცაც დუჟესე ვიყავით რა საინტერესო იქნება ჩვენი ისტორიკოსებისათვის პირველ კურსელებისათვის რომლებიც ანტიკურ ისტორიას სწავლობენ აი იჰილონ მათ იქ ანტიკური სამყარო რომელიც მიწის ზევით რომაული სამყარო არის ეს არის რომაული ბიზანტიური ბერძნული სხვათაშორის მეტად რომ ელინისტური ბითვინია ეს არის ტერიტორია ელინისტური ბითვინიის რომელიც სელევკიდების სირიის ერთი ნაწილი იყო და შემდეგ ჩამოყალიბდა დამოუკიდებელი სახელმწიფო მანამდე ლიდიის საფარქვეში იყო შემდეგ პონტოს სახელმწიფოს მოუერთა მაგრამ თითქმის ორი საუკუნე დამოუკიდებელი იყო ამიტომ ძალიან საინტერესო ისტორიაა იქ და ანუ იქ არის ბერძნულ რომაული და მე ბიზანტიური რომაულის გარძელება კულტურები წარმოდგენილი საოცრად საინტერესო თუნდაც ის ამფითეატრი რომელიც ჩვენ ვახსენებთ ახლა ეს არ არის მარტო ამფითეატრი, მთელი კომპლექსი არის. თუ გავიხსენებთ ბატონ სულხანი ხარის ცხენების შესასვლელი, სადაც ცხენები არის გამოხატული თაღში, სადაც შედიხარ აი ამ კომპლექსში და შემდეგ არის წარმოდგენილი უზარმაზარი ამფითეატრი, თავის სცენით, თავისი ჩვენი ძალიან საინტერესო შეხვედრა მქონდა, ცოტა გავიხსენეთ ისტორიაც კი ადილზე, მაგრამ რამდენად საინტერესო იქნება ეს ჩვენი სტუდენტებისათვის. და იქ მუზეუმის და ის ადგილებიც ნახვა. თვითონ დუშჩე დაცემულ ადგილს ნიშნავს. აი გავიხსენეთ ჩვენ დაცემულ დავარდნილ დაბლობ ადგილს ნიშნავს, მაგრამ გარშემო საკმაოდ ამაღლებული გორაკები არის, სადაც ლამაზად არის ეს ქალაქი. ამფითეატრია თითქოს აი. თითქოს ამფითეატრი არის. რელიეფი. სხვათაშორის ის უნივერსიტეტები, ბატონო თადილ, დუშეს უნივერსიტეტები, აი სწორედ იმ შეფერილი ამაღლებული ამაღლებებზია გაშენებული, საკმაოდ საინტერესო და აი ბოლოს რო შენობა იყო, ჩვენ რო დავინახეთ, ეს იყო სტუდენტთა საერთო და ჩვენ რო მიგითხეთ, რა არის ეს ლამაზი შენობა, ესეთი ლამაზი შენობა. სტუდენტთა ხო, უზარმაზარი შენობა იყო სტუდენტთა საერთო საცხოვრებელი, გამორჩეული კორპუსი, რომელიც აი სტუდენტებისთვის იყო. ნუ ახლა მისაბაძია ბუნებრივია და ჩვენს ძალიან გვინდა სახელმწიფოს ახლა ვერ შევედრებით თლათ თურქეთს, მის ეკონომიკას და იმ რაც შეუძლიათ მათ გაიღონ თქვათ იგივე უნივერსიტეტებისათვის, თუმცა ამ გზაზე კი მართლა უნდა ვიაროთ. და მე ამას რა თქმა უნდა მაგალითი ტრიბუნიდან გავაჟღერებ კიდევაც, რომ სანიმუშო ეს მხარდაჭერა ზოგადად უნივერსიტეტებისადმი, განათლებისადმი
თუნდაც ჩვენის კუთხით, აი რა ხარდაჭერაც აქვს ქართული ენისა და ლიტერატურას აი ქვეყანაში, ძალიან მნიშვნელოვანია ის და აი სწორედ ეს მინდოდა აღმოჩნდა, რომ თუ მოვახერხებ ჩვენ ჩვენი უნივერსიტეტიდან პრაქტიკაზე, თუნდაც სასწავლო პრაქტიკაზე. აი მე მახსოვს მაგალითად, როდესაც სტუდენტი ვიყავი, პრაქტიკა მქონდა პეტერ ერმიტაჟში, პეტერბურგში. Практикам ხონდა ტალინში, ვილნიუსში, რიგაში. ახლა მაშინ ერთი სახელმწიფო იყო, დიდი სახელმწიფო იყო, მაგრამ როგორ კარგად ქია, ეს იყო ჩემთვის ერთ უნივერსიტეტს კიდევ უდრიდა ის, რაც ერთ თვეში გავიარე მე. ამიტომ ძალიან საინტერესო იქნება თუ ჩვენ სტუდენტებს აი მემორანდუმში გავითვალისწინებთ ჩვენ ბატონო სულხალო, ჩვენ როგორც დეპარტამენტის ხელმძღვანელი ისტორიის ბატონო ავთანდილ და ქართველოლოგიის ჩვენ სტუდენტურ პრაქტიკას გავატარებთ დუშჩეს უნივერსიტეტში და არა მარტო დუშჩეში, თუნდაც ართვინში, რიზეში, ეს ხომ იგივე ანტიკური და შემდეგ ძველი ქართული მიწებია და ართვინის ციხეზე მოიხსენებათ აგერ ძალიან სიგნმა, რა საინტერესო ციხე არის ეს. ძალიან კარგი რამ გააჩერეთ თქვენ და ასევე საინტერესოა, არის თუ არა გაცვლითი პროგრამები ზოგადად დაგეგმილი სამომავლოდ, თუ დღეს ნადრევია ჯერჯერობით? არა, ნადრევი ნამდვილად არ არის, გაცვლითი პროგრამები არა მარტო დაგეგმილი, არამედ პრაქტიკულადაც არის სამთავრობაზეც გადადგმული ნაბიჯები. აი მევლანას პროექტი ვახსენებ, რომელიც ითვალისწინებს იმას, რომ მოხდეს გაცვლითი პროგრამების ამოქმედება რეალურად თურქეთის უნივერსიტეტებსა და ჩვენს უნივერსიტეტებს შორის. ჩვენი უნივერსიტეტი ერთ-ერთი დამფუძნებელი არის აი ამ პროექტისა და მე უნდა გავისაროთ აქ ის ამბავი, რომ აი მისი არდაგანის უნივერსიტეტიდან იყო ჩამოსული რამდენიმე სტუდენტი ქართული ენისა და ლიტერატურის სპეციალობიდან და ისინი ერთი სემესტრის განმავლობაში ჩვენთან სწავლობდნენ. აი ბატონი სულხანი მაგალითად ასწავლიდა მას. ჩვენი დეპარტამენტიდან ვიყავით ჩვენ ჩართული აი ამ პროცესში. რომ ჩამოვიდნენ ისინი ახლა პირველ კურსელები, მეორე კურსელები იყვნენ. ქართულად კი საუბრობდნენ, მაგრამ ისე გაწაფულად და თად გამართულად არა. მაგრამ ისე ავალაბარაკეთ და ისეთი სურვილი გაუჩნდათ მე როგორ ჩამოსულიყვნენ, რომ ძალიან სემრებად იღრებოდნენ, როცა მიდიოდნენ და ჩვენ დავპირდით მათ, რომ აი თუ კი ვთქვათ ისინი ისურვებენ და წარმატებით დაამთავრებენ ბაკალავრიატის კურსს, მაგისტრატურას ჩვენთან გავატარებთ. ამხრივაც არის ჩვენთან გარკვეული გამოცდილება შეძენილი, ერთი თურქი სტუდენტი ყარსის უნივერსიტეტის კურსდამთავრებული ჩვენთან ჩამოსული იყო და ქართული ენის მიმართულებით მაგისტრატურაში სწავლობდა. ხლა მე აქ უნდა გავისალო აუცილებლად ის, რომ ჩვენ არა მარტო აი ამ ესე იგი წასვლით დაუკავშირდით იქ ქართული ენისა და ლიტერატურის სპეციალობებს, არამედ პრაქტიკულ მონაწილეობასაც ღებულობთ. აი მაგალითად, აი როგორ ღებულობთ ამ რიზეს უნივერსიტეტთან გასაკუთრებით. იქიდან მოგმართა ჩვენ აი ჰარუმ ჩიმქი არის იქ ამ გაყოფილების ხელმძღვანელი, როგორც ითქვა. ეს მე აღნიშნე, რომ არის ჩვენი უნივერსიტეტის კურსდამთავრებული, აქ დაამთავრა მან, აქვე დაიცვა დისერტაცია. მისი მეცნიერ ხელმძღვანელი იყო ქალბატონი რუსუდან საღინაძე, ჩვენი უნივერსიტეტის ქართული ენის მიმართულების ხელმძღვანელი და ახლა ის როცა ჩაუდგა ამ საქმეს სათავეში რიზეს უნივერსიტეტში, მან დახმარება ჩვენ გთხოვა პირველ ყოვლისა, რომ წასულიყავით. Ну, იყო შემოთავაზება მაგალითად, მაგრამ მე ახლა წასვლას იქ ბუნებრივია ასეთი დროით ვერ მოვახერხებდი და ქალბატონი რუსუდანი წავიდა. უკვე ერთი წელიწადია იქ არის ის, ძირითადად იქ იმყოფება და იქ ახლა რომ მომზადდეს საფუძველი მომავალ წელს მიღება უნდა განხორციელდეს ქართული ენისა და ლიტერატურის სპეციალობაზე. ძალიან აქტიურად მუშაობს ბატონ ჰარუნთან ერთად. იქვე არის ქალბატონი მაია კიკვიაძე, ეს პროფესორი გახლავთ ბათუმის უნივერსიტეტიდან და შეგვთან ისინი რო ვიყავით. აი ახლა დამეთანხმებია ჩემი მეგობრები, ჰარუნ ჩიმქე, რომელიც ძალიან აქტიურად და ენერგიულად არის ჩართული ამ პროცესში, უკვე ესე იგი არის ძალიან დიდი ბიბლიოთეკა აქვს შექმნილი მას, უნიკალური წიგნები აქვს მოგროვებული, ქართული წიგნები დასაგროვებელია. აი თვითონ ყიდულობს ბევრ წიგნს, ჩამოდის საქართველოს ძალიან ხშირად, ბევრი ჩუქნის კიდეც მას და მე ისიც უნდა ვთქვა, რომ აი ეს კაცი არის ძალიან დიდი მხარდამჭერი ქართული კულტურის, ქართული ლიტერატურის პოპულარობისა თურქეთში და არა მარტო ამას უწევს პოპულარიზაციას, არამედ თვითონ აქტიურ თარგმნელობის საქმიანობასაც ეწევა. მაგალითად, მან თარგმნა ბესი ხარანაულის ცნობილი რომანი წიგნი ამბა ბესარიონისა, დათო ტურაშვილის გურჯი ხათუნი თარგმნა და მისი პრეზენტაციები გამართა, ქართული პროზის რჩეული ნიმუშები გადათარგმნა, სულხან-საბა ორბელიანის იგავარაკები აქვს გადათარგმნილი, ილია ჭავჭავაძის მოთხრობები. აი ეს ახალგაზრდა კაცი ასეთ აქტიურ მოღვაწეობას ეწევა და ჩვენ ქართველებმა მას უნდა უთხრათ მადლობა იმის გამო, რომ მარტო აი ამ საფუძველს კი არ ამზადებს, რომ ეს სპეციალობა გაიხსნას, არამედ ქართული კულტურის პოპულარიზაციასაც ეწევა.
და ენა ქართულ ენაზე აქვს ძალიან საინტერესო ნაშრომები. პირველი წიგნი მანდა აი ქალბატონმა რუსუდანმა ქართული ენის გრამატიკის სახელმძღვანელო თურქულად გამოცეს და ამ წიგნისათვის განათლების სამინისტრომ იაკობ გოგებაშვილის მედალი მიანიჭა. აი ესაც საქმეა. ესეთი ადამიანი მოღვაწეობს, პოპულარიზაციას უწევს ქართულ კულტურას. რიზეში მინდა გავიხსენო ერთ საინტერესო ფაქტი მოხდა. ბატონი ომარი, როდესაც ლექციებს ატარებს ჩვენთან უნივერსიტეტში, სანამ ლექციას დაამთავრებს, სულ რამოდენიმე ადამიანი ჩვენი მოქალაქე თუ სხვა ქალაქის წარმომადგენელი, როგორც დეპუტატთან უცდიან მას, რომ თავისი ტირი გაუზიარონდა, დახმარებათ ხონდა, ეხმარება ბატონი ომარი მათ და ერთ საინტერესო ფაქტი მოხდა რიზეში. ბატონი ავთანდილი და მედილას შეირნობდით და უეცრად აღმოჩნდა რამოდენიმე ახალგაზრდა თურქები, თურქეთის მოქალაქეები კითხულობდნენ მილეთვექილს. მილეთვექილი ეს ნიშნავს პარლამენტის დეპუტატს თურქულად და აღმოჩნდა რომ მათ დაიგეს ბატონი ომარის ჩასვლა რიზეში და მასთან მოინდომენ შეხვედრა და თვითონ ბატონი ომარი თქვის რასთან დაკავშირებით იყო ეს. ეს საერთაშორის ეს ჰარუნჩი მქეთ რო ახსენებს ეს არის ძალიან გულშემატკივარი ყოველ მხრივ ახლა პატრონად მიაჩნია და ამ ადამიანების ნებისმიერ რომელიც იმ რეგიონიდან თუნდაც სწავლის გასაგრძელებლად არის სასული და ამ შემთხვევაში ახლა ეს რა მომენტი რასთან იყო დაკავშირებული მაგასთანაც თურქეთსა და რუსეთს შორის ცოტა გამწვევებული ურთიერთობა და რუსეთში თურქები სწავლობენ რა თქმა უნდა დოქტორანტურაში და როგორც აღმოჩნდა 200-მდე ასეთი თურქეთის მოქალაქე სწავლობს რუსეთში დოქტორანტურაში მაგრამ აი ამ გართულებული სიტუაციის გამო ძალიან უჭირს და ვერ ჩადიან რაღაც შეფერხებებია რაღაცა და ასე შემდეგ და ჰარუნ ჩიმქემ იმ წუთას სხვაგან არ წასულიყო ეს ხალხი რა თქმა უნდა იმ წუთას როგორც საქართველოს გულშემატკივარი ამასთან ერთად აი თხოვა მე როგორც პარლამენტის წევრს მილეთვექილს თხოვა რომ აი მოუსმინე ამ ადამიანებს დახმარება უნდა თქვენიო და მართლაც მათ ძალიან გულისკვილით აღნიშნეთ რომ ისინი ვერ ამთავრებენ, ვეღარ მიდიან, უკვე თითქმის დაამთავრებელ კურსზე არიან, თემები მომზადებული აქვთ და რჩებიან აი ესე და გთხოვეს დახმარება რომ გადმოვიყვანოთ ისინი სასწავლებლად საქართველოში. რა თქმა უნდა, იმ წუთას მე ეს ჩავინიშნე, მე უკვე პირველი ნაბიჯები გადავდგი ამასთან დაკავშირებით, ოფიციალური მიმართვა გავაკეთე თბილისის ჯავახიშვილის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტზე, განათლების სამინისტროს ჩავაყენე საქმის ხურში, რომ ეს ადამიანები რა თქმა უნდა გადმოვიყვანოთ ჩვენ საქართველოში და ეს დაკავშირებულია არა მარტო მატერიალურთან, არამედ ეს თურქულ ქართულ ურთიერთობებს ძალიან შეეწევა რომ მათ ისინი აქ ისწავლიან და დაამთავრებენ და ახალი დიპლომი მიეცემათ მათ და აქ დაეცავენ რა თქმა უნდა თემებს და გარდა ამისა კიდევ ეს გარკვეულ ფინანსურ ესე ესეც ერთ-ერთი საუკეთესო თანამშრომლობა რა თქმა უნდა რა თქმა უნდა და ამაშიდაც ჰარუნ ჩიმქია გარეული ასე რომ ვთქვათ ეს ძალიან ქართულ მოყვარული კაცი კი ბატონო როგორც ჩანს თქვენი საუბრიდან კი ბატონო მასწავლებლებზე საუბრობთ ბატონო ათანდილ და აღნიშნეთ რომ იქ უკვე ორი ქალბატონი არის რომელიც ზრუნავს ამ კუთხით მაგრამ თქვენ ასევე აღნიშნეთ რომ 10 ბავშვი თუ კი შეიკრება სხვა სხვა სკოლებში იქ უკვე ქართული ენის ანუ სურველები თუ იქნენ გაიხსნება ქართული ენის ქართული ენის ჯგუფები თუ კი ინტერესი იქნა საკმაოდ დიდი აი როგორ მოხერხდება აქედან გაიგზავნება პედაგოგები იქვე გადამზადება მოხდება თუ რა არის ამ კუთხით დაგეგმილი ცოტა ახლა საფრთხილო არის პედაგოგებთან დაკავშირებით რაიმე გადაწყვეტილება ჩვენ არ შეგვიძლია მივიღოთ იქაურმა მხარემ უნდა მიიღოს ეს გადაწყვეტილება ახლა თრათ ისე ვთქვათ იდეალიზებული ფორმით შეიძლება არ იყოს ეს ყველაფერი ადვილად მოსაგვარებელი არის კანონი რომლის მიხედვითაც ახლა მაგალითად არტვინის უნივერსიტეტში აქამდე იმიტომ ვერ მოხერხდა სპეციალობის გახსნა რომ მათ აქვთ ასეთი პირობა სამი მასალებელი აი ვინც ქართული ენისა და ლიტერატურის სპეციალობაზე იმუშაებს უნდა იყოს თურქეთის მოქალაქე მათ ერთი ყავთ ეს არის შავშეთელი ქართველი რომელიც მუშაობს და უდგას ამ საქმეს სათავეში წარმატებით პირველი მთავარი ძირითადი ესე იგი არის ის რომ უფლება იყოს სამინისტროს მიერ მიცემული და ეს უფლება მათ აქვთ რამდენიმე წელიწადია, მაგრამ აი სპეციალისტები უნდა. ახლა ბათუმის უნივერსიტეტში იცავს ერთ თურქეთის ერთი მოქალაქე დისერტაციას. მესამესთანაც არის უკვე მოლაპარაკება, რომელიც იქნება და ამის შემდეგ ჩაერთვებიან უკვე მიწვეული მასალებლები. რაც შეეხება რიზეს, ესეც ხარუნის დამსახურება არის, სხვათა შორის იქ
მხოლოდ ჰარუნი არის თურქეთის მოქალაქე და დანარჩენი ორი ვინც დავასახელეთ ჩვენ ესენი საქართველოს მოქალაქეები არიან ერთი ჩვენი უნივერსიტეტიდან ქალბატონი რუსუდანი და მეორე ქალბატონი მაია ბათუმის უნივერსიტეტიდან და იქ ახლა არის აქტიური მოლაპარაკება იმაზე რომ თქვათ ხანმოკლე პერიოდის განმავლობაში მოგვიწიოს ჩვენ ჩასვლა სხვათაშორის მე მინდა ვთქვა ის რომ აი მე რომ მუზაფერ ქირი ვახსენე აი თურქი ჩვენთან დაიცვა დისერტაცია თქო მე ვიყავი მისი ხელმძღვანელი ნოდარ დუმბაძის შემოქმედება თურქულად ამაზე ქონდა მას დისერტაცია წარმადავით დაიცვა და ახლა ჩვენ ერთობლივად მოამზადეთ წიგნი მე-20 საუკუნის ქართული ლიტერატურის ისტორია თურქულ ენაზე უკვე გამზადებული არის ეს წიგნი და ამ დღეებში უახლოეს პერიოდში ეს წიგნი თურქულად გამოვა სხვადასხვა საქმე ვიტყვი იმასაც რომ როცა ჩვენ წავედით თურქეთში ერთ-ერთი წიგნი რომელიც დაიბეჭდა ჩვენი უნივერსიტეტის დაფინანსებით და მადლობა ამისთვისაც უნივერსიტეტის რექტორატს. აი ესე იგი, ეს არის მონოგრაფია ქართულ ენოვანი ზეპირსიტყვიერება და წერლობა თურქეთში. ეს არის ძალიან საინტერესო თვითონ საკითხი ახლა როგორ გავაკეთე ამას კითხველი და სპეციალისტები განშიან თვითონ ამ ტიპის მონოგრაფია აქამდე არ ყოფილა საკმაოდ დიდი მოცულობის წიგნია 430 გვერდია მოცულობით და ქართულ ენაზე რაც შეიქმნა თურქეთში, იქაური ქართველების მიერ, ზეპირსიტყვიერების ნიმუშები, ის მწერლები, რომლებიც თქვათ იქ ცხოვრობდნენ და ქართულად ქმნიდნენ ნაწარმოებებს, შემდეგ ქართული თემატიკა, რომელიც მწერლების შემოქმედებაშიც არის გამოხატული, ეს შევეცადე რომ მონოგრაფიულად ყოფილიყო შესავლელი და ძალიან საინტერესოა. მაგრამ ვიტყვი აქვე იმასაც, რომ აი თვითონ საქართველოსთან ასეთმა ურთიერთობამ ისტორიული სამშობლოს ნოსტალგიის გრძნობის კიდე უფრო მეტად გაღვიძებამ და გაღვიევამ განაპირობა ის ამბავი, რომ დღეს თურქეთში არის რამდენიმე პროფესიონალი მწერალი. მათ შორის პირველ ყოვლისა დავასახელებ მე ფარნა ბექა ჩილაშვილს, რომლებიც ქართულ ენაზე წერენ თავიანთ ნაწარმოებებს. აი მაგალითად ფარნა, რომელსაც მე პირადად ვიცნობ და ისტამბოლში ცხოვრობს, ჟურნალ ფიროსმანის გამომცემელი იყო ის ქართულ და თურქულ ენოვანი, ორენოვანი ის იყო. აი წერს ლექსებს, მოთხრობებს, პუბლიცისტურ წერილებს ქართულ ენაზე, რასაგურველია და ქართული თემატიკაა მთავარი მისი შემოქმედებისათვის, აქტიურ საზოგადოებრივ მოღვაწეობას ეწევა. და ის გამონაკლისი არ არის ასეთები სხვაგვარიც არიან. და ძალიან მნიშვნელოვანი და საგულისხმო მომენტი არის აი ამ ჩვენს ურთიერთობაში. და ეს გაცვლები მოხდება, მე წეღავ თქვი, ჩვენ შემოგთავაზეს მაგალითად. ბატონ ომარს, მართალია ის ანტიკური ისტორიის სპეციალისტი არის, მაგრამ იქ ისწავლება ისტორიის სპეციალობა ძალიან ძლიერია სამივე უნივერსიტეტში და მას შეთავაზეს რო თქვა ხანმოკლე დროის განმავლობაში ლექციების ციკლი წაიკითხოს. ბატონი სულხანი იქ საქართველოს ისტორია ისწავლება სხვადასხვა. ბატონ სულხანს მომზადებული ჰქონდა აი მე რო თქვი თურქი სტუდენტები იყვნენ ჩაბოსული აქ თქვა. აი ესე იგი საქართველოს ისტორიას ასწავლიდა ბატონი სულხანი აი ამ სტუდენტებს და მაშინ მან მოამზადა ამ სტუდენტებისთვის წიგნად აი საქართველოს ისტორია. ახლა არის იქ რაღაც სპეციფიკური მომენტები გასათვალისწინებელი ჩვენს ურთიერთობაში და ეს გადაცა უკვე იქ რო ჩავედი ჩვენ მისი ხელნაწერი საჩუქრად და ესეც და ელექტრონული ვერსიაა. ელექტრონული ვერსია. და არ მინდა რომ დაგვავიწყდეს ჩვენ კიდევ ერთი რამ აქ ართვიზე იყო საუბარი და კიდე ისაუბრებენ ჩემი მეგობრები. ჩვენ რომ მივედით ახლა ხო არ იცოდნენ იმათ ჩვენ რატო მივდიოდით და თქვათ ეს დიდი ხნის განმავლობაში არ მზადდებოდა ეს ვიზიტი და ახლა ამ ვიზიტის გამო ვერ მოხდებოდა ამის მომზადება. საჩუქრად გადმოგცეს იქ დაგვახვედრეს. ესე იგი რაც და ძალიან კარგი მომაჟღერებს. ესე იგი დაგვახვედრეს ჩვენ ბუკლეტი 100 გვერდიანი ფერადი გამოცემა. ეს არის ართვინის ჭოროხის უნივერსიტეტი ქართულ ენაზე და ამ უნივერსიტეტის შესახებ ისეთი უნიკალური ფოტოები დამშვენებული გამოცემა არის რომ რა ვიცი აბა ხელიდან ხელში გადადიოდა როცა ჩამოვიტანეთ ჩვენ აქ აი სიგნალი საჩუქრად გამოცემული რაც მომდა ისე დამოკიდებულია აშკარად და აუცილებლად უნდა გაგრძელდეს ეს გაწყობა თქვენი წიგნი რომელსაც თქვენ მუშაობდით აი სენტა საინტერესო წიგნი და ასევე ბატონი სულხანის ხელნაწერი წიგნი რომელიც ადგილზე გადასცა ხომ არ გიფიქრიათ დავუშვათ აი ამ წიგნების ცოტა უფრო რამდენად შესაძლებელია რომ რაოდენობრივად ცოტა უფრო გაზრდილი რაოდენობით მივაწოდოთ. არა, იქ ჩავიტანეთ და იქ გადავეცით საჩუქრად იმას, ხო. მაგრამ სამომავლოდ მე ისევ ლიტერატურას მინდა დავუბრუნდე, როგორც სასწავლოს, ასევე იმ ლიტერატურას, რომელიც აუცილებლად უნდა ჩავიდეს. აუცილებლად, აუცილებლად უნდა ჩავიდეს. და ნახონ, წაიკითხონ და შეისწავლონ რა ხდება, აი რა წერია ამ ლიტერატურაში, აი ამ კუთხით რა კეთდება. ალბათ მოვილაპარაკებთ ამ კუთხით ბატონო დავთოდი შეიძლება ჩვენ რაღაც გეგმასავით მოვიფიქროთ და ჩავრთოთ ჩვენ შესაბამისი სამინისტროები
და იმიტომ რომ ეს კი არ იყოს ეს შემთხვევით თქვათ ვიღაცის ნაკი სპონტანურად არ უნდა იყოს ეს არამედ აი სერიოზული დახმარება რომ გამოგვივიდეს ჩვენ აი ამ კუთხით სახელმწიფო სტრუქტურები იქნება ჩართული ხარაზგაგეთან მხოლოდ და მხოლოდ უნივერსიტეტის ძალები გაგეთ ამ წუთას ხო ეს უნივერსიტეტის ძალები და პირადი თქვათ რაღაც იყო მაგრამ ფაქტობრივად ეს ფორს მაჟორიც იყო ხომ როგორც სახე უცბად მოხდა ეს სხვათაშორის და სხვათაშორის ძალიან დიდ ფინანსებთანაც იყო ხოლმე წიგნები ძვირია მოგესწრება როჩახვალ 1 წელს და 2 წელს ხوار ჩაიდან ძალიან ისეთი კომის ჩავიტარე ჩვენ კორპუსი აი ქართული წელი კლასიკური წელობა 10 ტომეული უნიკალური გამოცემა ყველაფერი იყო წარმოდგენილი მაგრამ ეს თითო-თითო ცალია და საკმაოდ ძვირი დაждდა. კი ბატონო. ხო, ქართული ქართული. ჩვენ შექმნით ბიბლიოთეკა. ხო, ასე გამოდის. ბიბლიოთეკა, რომლითაც ალბათ ძალიან ბევრი ქართველი და არაქართველი ქართული ენითა და ლიტერატურით და ქართული ისტორიით დაინტერესებული პირები. ეს თურქი სტუდენტები დუჟეს უნივერსიტეტში რო შემოგვეხვინენ, რო შევხვდით აი ამას და აბა იქ ქალბატონი ნანა კაჭარავა არის ამ პროგრამის ხელმძღვანელი, ქალბატონი მაკასალია და ესენი და აბა ამ ბავშვებმა როგორ გამოავლინეს თავისი თავი არის ასეთი ქვეყანა მას საქართველოს ქვია ამ ლექსებში გალაქტიონის ლადუასათიანის ლექსები ეს პატრიოტული პატრიოტული და საერთოდ მე მინდა ბატონო ლაგუნიშო სხვათაშორის ვაზულხან ესე იგი რას იმშვიდა და სიწყნარე სუფევს აი სწავლის პროცესი როგორი არის მე სამაგალითოდ მიმეჩნია მაგალითად ახლა ჩვენ უნივერსიტეტში მართალითაც ცოტა ხვაურიანები ვართ და ეს იქ არის საოცარი სიმშვიდე სიწყნარე მე დამოკიდებულება თუნდაც სტუდენტების მიმართ იგივე თუნდაც იმ კოლეგებისადმი რომელიც უნივერსიტეტს გააჩნია ვერ ნახავ მერქს ოდა გაკაცრულს ასე მეგონა ავეჯის მაღაზიაში ვარ შესული და აუდიტორიაში და შევარ დამოკიდებული მოვლები იყო ყველაფერი აი ანუ ხოსულად ახალ წინხალ სადღაც შევდიოდით აქ თუ იყო ნამყოფი ვინმე და მერქსე ვთქვა თან მაგას არეთყობა და არანაირად არ იყოს საჩვენებელი არა რა ჯოა ერთი არ ვინახია ყველა თუ ისეთი იყო სასწავლო პროცესი მიმდინარეობდა უთუმედა სასწავლო პროცესი მიმდინარეობდა ზოგადად დამოკიდებულება როგორც ჩანს ასე არის ძალიან მაღალი თუნდაც იმ ბავშვებში სახელმწიფოებრივი შეგნება არის მანიცის რომ ეს მისია არის და არ უნდა გააფუჭოს არ უნდა თუნდაც უნდა მოსწოს არ უნდა ეს ჩვენთან ცოტა ეს გვაკლია ხომ იცი და გულისკეთი თავში სოციალური პასუხისმგებლობა რომელიც თითოეულ ჩვენთანგან მე ვისურვებდი რომ აი ჩვენ ჩვენთანაც აი ესეთ დამოკიდებულება იყოს ალბათ იქნება განკუთვნილი დრო სჭირდება ამას ჩვენ ცოტა უფრო ესეთ შეხანებულ პერიოდში ვცხოვრობთ მაგრამ ალბათ ჩვენთანაც დაალაგდება ყველაფერი ეს და მომავალ სტუდენტებს ჩემ სტუდენტებს ყველა სტუდენტს მინდა ვუსურვებ საქართველოსში რომ აი ესეთივე დამოკიდებულება იყოს ყველაფრისადმი, მათ შორის აი ამ ქონებისადმი, რომელიც მათ ეკუთვნის საქმე. გასაგებია. დიახ, ხო და ერთი არის რომ დავამატებ ქალბატონო ნანა და გამოხატავ რა თქმა უნდა ჩემი კოლეგების აზრს და ყველა ჩვენ აზრს რომ ძალიან კარგი წამოწყება არის არა ჩვენგან, არამედ ჩვენი მეზობელი ქვეყნიდან, როდესაც ხდება ქართული ენა, სადა ლიტერატურის და საქართველოს ისტორიის პოპულარიზაცია, ეს ოფიციალურ დონეზე ხდება და არა საკლუბო დონეზე, თქვა თიკ ოფიციალურად არის სპეციალური. ამას ჭირდება ძალიან კარგი ადეკვატური პასუხი ჩვენგან. საქართველოს არა მარტო ხელისუფლებისაგან, ნებისმიერი ქართველისაგან, იმიტომ რომ ეს არის შანსი რომ აი ამ დიდი ქვეყნით გავიდეს კიდევ უფრო მეტი პოპულარიზაცია მოხდეს ჩვენი ქვეყნის ისტორიის. ის ადამიანები, ვინც სწავლობენ ქართული ენა ლიტერატურის სპეციალობაზე, ისინი ალბათ პერსპექტივას ხედავენ ამაში, თორემ უნივერსიტეტში, სადაც ისე იქ ფასიანი სწავლება პრაქტიკულად არ არსებობს, ფასიანი სწავლება უნივერსიტეტებში, სადაც წარმატებით შეუძლია ისწავლოს სოციალურ მეცნიერებებზე, რომელიც ძალიან პოპულარული არის ჩვენთან, შეუძლია ისწავლოს მედიცინის ფაკულტეტზე და ასე შემდეგ, ისინი ბევრი მათგანი ეთნიკურად თურქი არჩევს ისწავლოს ქართული ენა ლიტერატურის სპეციალობაზე. ამას უნდა ძალიან დიდი დაფასება, ამ საქმეს უნდა ძალიან დიდი პატრონობა, იმიტომ რომ ისინი ისევე როგორც ჩვენ ვახსენეთ, ბატონი ჰარუნჩიმქე, ბატონი მუზაფერქირი უნდა გახდნენ და ალბათ გახდებიან ჩვენი ქვეყნის პოპულარიზატორები მთელი მსოფლიოს ასპარესზე. და მეორე თითოეული სტუდენტი, რომელიც ამას დაამთავრებს. ამას დაამთავრებს და ამიტომ ძალიან ძალიან დიდი ყურადღება ჭირდება ამ საქმეს. ეს ნაბიჯი ჩვენმა უნივერსიტეტმა გადადგა და იმედია სხვა უნივერსიტეტები გადადგამენ და ერთი მინდა ვთქვა, რომ ბატონმა გიგა ქამუშაძემ დღეს გვესაუბრა, სამწუხაროდ ვერ მოვიდა, როგორც აღნიშნე, მას შეხმიანებია ყარსის უნივერსიტეტის პროფესორი
ეროვნები თურქი, რომელსაც გამოუთქვამს ჯერ საყვედური და შემდეგ დიდი სურვილი, რომ ასეთივე ვიზიტი რომ მოხდეს ყარსის უნივერსიტეტშიც და რა თქმა უნდა ჩვენ ვალდებულიც ჩვენ ვალდებულიც ავართ და სათავართ ეს საქმე გავაგრძელოთ, იმიტომ რომ ეს არ არის ვთქვათ ჩვენი პირადი ამბიციის არავითარ შემთხვევაში დაგმოყოფილება. ეს არის ჩვენი ქვეყნის, ჩვენი კულტურის, ჩვენი სახელმწიფოებრიობის პოპულარიზაციისათვის გადადგმული ნაბიჯები. და ამის ინიციატორი ბატონი ავთანდილი გახდათ. დიდი მადლობა მას და ყველა იმ ადამიანს, რომელიც უნივერსიტეტის ხელმძღვანელობიდან დაწყებული, ვინც გვერდით დაგვიდგა. ეს არ იყო პატარა საქმე, იმიტომ რომ ძალიან მალე მოხდა, იყო უნივერსიტეტის ხელმძღვანელობის ნება. მე მინდა მადლობა უთხრა შესაბამის სამსახურებს, აქ ტენდერი უნდა გამოცხადებულიყო წიგნების შეძენაზე, ავტომობილის გამოყოფაზე, ეს ძალიან მალე მოახერხა ჩვენი უნივერსიტეტის შესაბამისმა სამსახურებმა და ყველას მადლობა მათ. არ შედგებოდა ეს ვიზიტი, ეს მხარდაჭერა რომ არ ყოფილიყო. და ძალიან კარგია, რომ ჩვენი ქალაქის ტელევიზიით ხდება ამ ვიზიტის გაშუქება და ჩვენ ყოველთვის, როდესაც გამოიცემა წიგნი და მისი პრეზენტაცია მოხდება, ჩვენ გვერდით იქნებით და მომდევნო ვიზიტებთანაც დაკავშირებით. ერთი რა უნდა დავამატო, ერთი აუცილებლად უნდა თქვა. რა თქმა უნდა, ქართული ენისა და ლიტერატურის სპეციალობით ასეთი დაინტერესება, რომ არის უკვე ამაში დარწმუნდა ჩვენ ტელემაყურებელი მისგვისმენდა, მაგრამ ერთი რა, აი რიზეს უნივერსიტეტში კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია მივიღე. იქ ქართული ენა ისწავლება როგორც მეორე ენა, სადაც არჩევანს აკეთებენ სხვა სპეციალობის სტუდენტები. და როგორც ჩვენ გვითხრეს, 64 სტუდენტი, რომლებიც სწავლობს ან ისტორიის სპეციალობაზე, ან თქვათ საბუნებისმეტყველოზე, ერთი მაგალითად დისერტაციას იცავს თუ რაღაც იმაზე წერებზე და ამათი სახელები ქართულად მაინტერესებს და ქართულ ენას სწავლობს. ექიმები, რომელთაც პრაქტიკულად ჭირდებათ, თვითონ აი ბევრი მიდის სამკურნალოდ ახლა თურქეთში და ქართული ენა ჭირდებათ, აი ესენი ისწავლება და ძალიან დიდი არის დაინტერესება. ქალაქიდანაც მიდიან და სწავლობენ. ასე რომ ეს ჩვენი ენის მიმართ დამოკიდებულება, აი ესე არსებითად და რადიკალურად სასიკეთოდ არის შეცვლა. ჩვენ გვახსოვს, რომ თავის დროზე ქალბატონ ნანა თურქეთში ერთ პატარა ფურცელსაც ვერ შეიტანდი ქართულად დაწერილს. ეს რადიკალური ცვლილება ჩვენ ორ ქვეყანაშორის დამოკიდებულებაში, სტრაფა თურქეთის ევრო სტრუქტურებისაკენ და ჩვენიც რა თქმა უნდა აკეთებენ, ძალიან გვაახლოებს ჩვენ და ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორობას კიდევ უფრო ზრდის. ამიტომაც ეს ჩვენი საერთაშორისო წარმატებაცა, თურქეთთან ურთიერთობა, რაც უფრო მეტად გამკიცდება ჩვენი ხელისუფლების მიზანიცესა, ჩვენი ხალხის მიზანიცესა და ჩვენი მოგზაურობის მიზანიც სწორედ ეს იყო. ძალიან დიდი მადლობა ურთიერთობას, რომელსაც თქვენ ჩაუყარეთ საფუძველი. მე მინდა რომ კარგი მჭიდრო მომავალებოსო თქვენთან ერთად, რა თქმა უნდა, და ეს დაწყებული საქმე მე დარწმუნებული ვარ, რომ აუცილებლად მივა ბოლომდე. თუმცა ბოლო და წერტილი, რა თქმა უნდა, არ უნდა დაესვას. დიდი მადლობა ამ საინტერესო საუბრისთვის. მე ტელემაყურებლებს მინდა შევახსენო, რომ ჩვენი გადაცემის სტუმრები გახლდათ აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტის ქართული ფილოლოგიის დეპარტამენტის ხელმძღვანელი პროფესორი ავთანდილ ნიკოლეიშვილი, ასევე საქართველოს პარლამენტის წევრი პროფესორი ომარ ნიშნიანიძე და აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტის ისტორიისა და არქეოლოგიის დეპარტამენტის ხელმძღვანელი, წარმომადგენლობითი საბჭოს სპიკერი პროფესორი სულხან კუპრაშვილი. მე კიდევ ერთხელ გიხდით მადლობა თქვენ, რომ იყავით ჩვენთან ერთად. გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.